ცხვარი მყავსო, მინდორში მიმყავსო, წამოვწვევი მზის გულზე და ოცნებებიც მაქვსო, ჩვენ ვართ სხვები ლამაზები, გვიყვარს მწვანე ბალახიო. მთელი დღეა ჰაერზე ვართ, ბევრი რამ გვაქვს ნანახიო. ბიჭი ცხვრებს აძოვებდა. მინდორში წამოწოლილი იყო და ეშმაკურად იღიმებოდა. ხან ერთ გვერდზე გადაგორდა, ხან მეორეზე. მერე იფიქრა, მოდი გავერთობიო. უცებ წამოდგა და გაიქცა. ვითომ მგელი დაინახა და ყვირილი დაიტყო. მიშველეთ! მგელი მოდის! მიშველეთ! გლეხები გაიქცნენ, ნახეს ტყუილი იყო. ასე მოატყუა მეორედ და მესამედ. მეოთხედ მგელი მართვა მოვიდა. ბიჭმა მორთო ყვირილი. მიშველეთ! მგელი მოდის! მიშველეთ! გლეხებს ეგონათ კიდევ გვატყუებსო და ყურიც არ ათხოვეს. მგელი უშიშრად დაერია ფარას და დიდი ზიანი მიაყენა. ბიჭი მინდორში დაჯდა, თავი მუხლებზე დაიდო და თავის საქციელს ნანობდა.